მოგესალმებით მეგობრებო, ყველას დღეს ჩვენ ამ ვიდეოში ვიხლევთ Baldi's Basics in the Shaky and Jaling. In education and learning. Yay! To endless mode. წავიდა story mode და ვინც არ იცით ბალდი რა არის, ეს არის მელოტი კაცი, მელოტი არ არის ერთი მიზღერი აქვს. ხო, ყველა მათემატიკური რაღაცა უნდა გამოვთვალოთ, რაც ძალიან მარტივია და წესით ეს თამაში ძალიან მარტივი უნდა იყოს. 6 და უაუ, ჩემი პირველი კლასის მასალაა დაჟე ეს. ძალიან მარტივი თამაში იქნება, ყველა ნოუთბუქს ავიღებ და გავალ კლასიდან, ხო? მეგობრებო, ძალიან მარტივი თამაშია რა. მგონი თამაშმა გაბაგა. ჰაჯევაკა ზუიკა ორია უპარუ ალიგადო ლაპილა ზუგიდა ბალულილუ. მგონი დაგვერხა. ბრო. ნო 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 შენ თავ აწეწილო თმები დაივარცხნე რა. აი რა ძმა, სქვიდ ხო არა ვარ. გო გო ქათამი. ეს ვინა ნასკი? -5, -5 ისევ. აა We should run fast. ხო, ნამდვილი პროფესიონალი პაბლო პიკასოსგანაა ეს ნახატები შექმნილი 100% დარწმუნებული ვარ. What the fuck, bro? Bro, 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 please, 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 please. I didn't want to do this. ეხა მეოთხე. Sorry. 10 და რაღაც არა. Let's play. მეხუთე. ოკეი, ოკეი, ბრო. რა ბლია? თუ დებილი. შეკათამო. ეგრე დებილო. 6 და უაუ, ჩემი ალრაიტ, ხუთი ცუდი არაა მეგობრებო. ხუთი ძალიან კაია. და მეგობრებო, ჩვენი ვიდეო აი დასასრულს მიუახლოვდა. დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი, თუ გინდათ და დიზლაიქეთ და ჩვენ მერე შევხვდებით. ნახვამდის.